იყო და არა იყო რა. იყო ერთი, გახდა ორი. ეს 1901 წელს ლაიფციგში გოტფრიდ მერცბახერის მიერ გამოცემული ორტომეულია, რომელიც სრულად კავკასიას უკავშირდება. საერთო ჯამში დაახლოებით 1900 გვერდი, 200-ზე მეტი ილუსტრაციით, ფოტოებით და პანორამებით გაფორმებული გამოცემა, რომლის მსგავსაც იშვიათად ნახავთ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მთელი გამოცემის და ილუსტრაციების თითქმის ნახევარი სრულად საქართველოს უკავშირდება. განსაკუთრებით ვრცლად არის წარმოდგენილი ცნობები სვანეთის, ხევსურეთის და თუშეთის შესახებ. მომდევნო დღეებში არაერთ ილუსტრაციას გაჩვენებთ გოტფრიდ მერცბახერის ამ ორტომეულიდან თუმცა დღეს გიტოვებთ ორ ილუსტრაციას, რომელიც სვანეთს უკავშირდება. პირველი ილუსტრაცია წიგნიდან, რაც შეეხება მეორეს, ეს უკვე ეკლესიის ჩანახატია სვანეთიდან.